ხალხი დაექვემდებარა ამ იდიოტურ პროპაგანდას, როგორც ხოცები დაექვემდებარებდნენ დაბა ომი გინდათ, ისე ოპოზიციური ამორჩეველი დაექვემდებარა ხმა არ დაიკარგოს ნარატივს. Თავაზობთ, რომ მოინანიოთ. მონანიების ძალიან კონკრეტული მაგალითი არის 36 ლარით ღირჩის დაფინანსება. უფრო მეტი დაფინანსებით პრობლემა არ არის. მაგრამ ჩვენ მივიღებთ ბოდიშებს. ხო, ბოდიში გაქვთ მოსახდელი, ჩემთან გაქვთ ბოდიში მოსახდელი. იმ საზოგადოებას, რომლებმაც ეს იდიოტობა აირჩიეთ და არ აირჩიეთ ის პარტია, რომელიც სულ სიმართლეს გელაპარაკებოდათ. რას გვეუბნება ქრისტიანობა, რომ რამე ცოდვას რო ჩაიდენ, უნდა მოინანიო. და თქვენ გინდათ, რომ აი ამ სინანულის გარეშე გააკეთოთ რამე, ნაბიჯი წინ გადადგათ. 64-ში შეხვიდეთ სინანულის გარეშე. ჩვენ არ მოგატყუებთ, იმიტომ რომ ეგ რო გდომოდა ამას ვიზამდით ამ არჩევნებზე. ვინმეს თუ ეჭვი ქონდა რომ ხოცები ვიყავით თუ ნაცები ვიყავით, ახლა თუ ვერ ხვდებით, მართლა დეგენერატები ყოფილხართ და თქვენი იმედი თქვენი ოჯახის წევრსაც არ უნდა კონდეს, არა თუ მე. თქვენ არ გინდათ აღიაროთ საკუთარი შეცდომები, რასაც 30 წელია ჩადიხართ. ჩვენ არ ვიცხოვრეთ ქრისტეს ცნებების მიხედვით. ეკლესიები ავაშენეთ, მაგრამ შიგნით ქრისტე არ არის. ყავს ქრისტეს ფორმაში ჩაცმული ადამიანები, მაგრამ მხოლოდ აცვიათ. გული არა აქვთ ქრისტესი. ხო და დიქტატორის დამხობა არ გინდათ. ზოგადად დიქტატორის დამთავრება არ გინდათ. გინდათ რომ მოძებნოთ კარგი დიქტატორები. მე არ ვარ თქვენსკენ კარგი დიქტატორების ძებნაში.